ოდესმა შეგიმჩნევიათ, როგორ ბრუნდებით ისევ და ისევ ერთი და იგივე ურთიერთობებში, ერთი და იგივე ტკივილში, ერთი და იგივე ემოციურ სცენარში. თითქოს ფორმები იცვლება, ადამიანები იცვლებიან, გარემოებები იცვლება, მაგრამ შინაგანი ლუპი იგივე რჩება. რატომ გვიჭირს იმ ქცევის შეწყვეტა, რომლის შედეგიც უკვე კარგად ვიცით? რატომ ვრჩებით პარალიზებული ძველ რეაქციებში, მაშინაც კი, როცა ცნობიერად გვესმის, რომ სხვაგვარად მოქმედებაა საჭირო? ტრადიციული ასტროლოგია ამ განმეორებად შაბლონებს ხშირად ხასიათის თვისებებად აღწერს, მაგრამ ევოლუციური ასტროლოგია უფრო ღრმა კითხვას სვავს. საიდან მოდის ეს ქცევის მოდელი? რა გამოცდილება დგას მის უკან და რა ევოლუციურ გაკვეთილს ატარებს ის? ამ პერსპექტივით ჩვენი ნატალური რუკა მხოლოდ ხასიათის აღწერა არ არის. ის სულის ისტორიის რუკა, იმ მეხსიერების, ტკივილის, ნიჭის, დაუმთავრებელი გაკვეთილებისა და განვითარების მიმართულების, რომელიც ამ ცხოვრებაში ცნობიერად უნდა გავიაზროთ. ჩვენ არ ვიბადებით როგორც სუფთა ფურცელი, ჩვენ მოვდივართ კონკრეტული შინაგანი ისტორიით და სწორედ ეს ისტორია ქმნის იმ თემებს, რომელთა გავლითაც სული სწავლობს, იზრდება და ნელ-ნელა თავისუფლდება ძველი მარყუჟებისგან. როგორც სვამი შრი იუქტიშვარი ამბობდა, ბავშვი იბადება იმ დღეს და იმ საათს, როდესაც ციური სხეულები მათემატიკურ ჰარმონიაშია მის ინდივიდუალურ კარმასთან. მისი ჰოროსკოპი არის რთული პორტრეტი, რომელიც ავლენს მის უცხოელ წარსულს და მის სავარაუდო სამომავლო შედეგს, მაგრამ ნატალური რუკის სწორედ ინტერპრეტაცია მხოლოდ ინტუიციური სიბრძნის მქონე ადამიანებს შეუძლიათ, ასეთები კი ცოტანი არიან. ამ სისტემაში პლუტონი წარმოადგენს სულის ევოლუციური ისტორიის ყველაზე ღრმა საყრდენს. ის არის კარმული წარსულის კოსმიური ღუზა, ის წერტილი, სადაც ინახება ჩვენი არაცნობიერი მეხსიერება, გადარჩენის ინსტინქტები და უსაფრთხოების ყველაზე ფუნდამენტური მოთხოვნილებები. პლუტონი გვიჩვენებს, რატომ ვუბრუნდებით ნაცნობ ქცევის შაბლონებს, მაშინაც კი, როცა ისინი გვტკენენ. ჩვენ მათკენ მივიწევთ არა იმიტომ, რომ ისინი აუცილებლად ჯანსაღია, არამედ იმიტომ, რომ ისინი ნაცნობია. ისინი გვაძლევს იდენტობის განცდას, რომ მე ესეთი ვარ. მაგრამ სულის შიგნით ყოველთვის მოქმედებს ორი ურთიერთსაპირისპირო ძალა. ერთი ძალა ცდილობს შეინარჩუნოს განცალკევებული იდენტობა, ძველი უსაფრთხოება და უკვე ნაცნობი ფსიქოლოგიური სტრუქტურა. მეორე ძალა კი გვიბიძგებს ზრდისკენ, ცნობიერების გაფართოებისკენ და საბოლოოდ საწყისთან, ღმერთთან დაბრუნებისკენ. ადამიანის ცხოვრება სწორედ ამ ორი კოსმიური ძალის შეხვედრის ველია. ეს არის აქტიური, ხშირად მტკივნეული შეჯახება წარსულსა და მომავალს შორის. იმ ნაწილს შორის, რომელსაც ძველ ფორმაში დარჩენა სურს და იმ ნაწილს შორის, რომელიც უკვე მზად არის განვითარდეს. ამ დაძაბულობას განსაკუთრებით მკაფიოდ ხედავთ ბუნებრივ ევოლუციურ ციკლებში. სატურნის დაბრუნება, რაც დაახლოებით 28-30 წლის ასაკში ხდება, ამ პროცესის ერთ-ერთი ძლიერი მაგალითია. ამ პერიოდში ადამიანი პირველად ძალიან სერიოზულად ეჯახება საკუთარი ცხოვრების რეალობას. ის ხედავს, სად ცხოვრობდა ძველი შაბლონები, სად მოქმედებდა შიშიდან, ვალდებულებიდან ან არაცნობიერი კარმული მეხსიერებიდან. ამავე დროს შინაგანად ჩნდება ახალი მოწოდება. საჭიროება, რომ ცხოვრება უფრო ავთენტურად, უფრო პასუხისმგებლიანად და უფრო ცნობიერად განისაზღვროს. თუმცა სწორედ აქ ჩნდება წინააღმდეგობაც. როდესაც ევოლუცია გვთხოვს მიმართულების შეცვლას, ეს ცვლილება ხშირად საფრთხეთ აღიქმება ჩვენი ძველი უსაფრთხოების სისტემისთვის. ამიტომ ფსიქიკა ინსტინქტურად ცდილობს ჩაეჭიდოს იმას, რაც ნაცნობია, ურთიერთობებს, იდენტობებს, როლებს, ქცევებს ან ემოციურ მექანიზმებს, რომლებიც თითქოს გვიცავს, მაგრამ სინამდვილეში გვაყუნებს. ევოლუციურ ასტროლოგიაში ამ წინააღმდეგობას შეიძლება კაშხლის მეტაფორით შევხედოთ. თითქოს ჩვენი სულის ბუნებრივი დინება წინ მიიწევს, მაგრამ ჩვენ შიგნით ვაშენებთ ბლოკებს, კომპულსიებს, აკვიატებებსა და კონტროლის მექანიზმებს, რათა ეს დინება შევაჩეროთ. მაგრამ რაც უფრო დიდხანს ვეწინააღმდეგებით შინაგან ევოლუციას, მით უფრო ძლიერდება წნევა. კაშხალი ვერ აჩერებს მდინარე სამუდამოდ. ადრე თუ გვიან სული ისევ მოძებნის გზას, კრიზისის დაშლის, დანაკარგის ან ღრმა შინაგანი გამოღვიძების გზით. როდესაც ეს ფსიქოლოგიური ბარიერი ძალიან მყარი ხდება, ევოლუციური პროცესი უფრო ინტენსიურ ფორმას იღებს. სამყარო დიდხანს არ ტოვებს სულ სტაგნაციაში და როგორც წყალი ყოველთვის პოულობს გზას ზღვისკენ, ასევე ევოლუციური ძალაც საბოლოოდ პოულობს გზას ეგოს წინააღმდეგობის მიღმა. თუ ადამიანი ხანგრძლივად ეწინააღმდეგება შინაგან ცვლილებას, ზეწოლა თანდათან იზრდება.
ის რაც თავიდან მხოლოდ შინაგანი დისკომფორტი იყო, შეიძლება გადაიქცეს კრიზისად, მოვლენად, რომელიც არღვევს ძველ ფსიქოლოგიურ სტრუქტურას და ადამიანს აიძულებს შეხვდეს იმას, რასაც აქამდე გაურბოდა. რეალურ ცხოვრებაში ეს შეიძლება გამოვლინდეს როგორც ექსტრემალური ემოციური შოკი, უეცარი ფიზიკური დაავადება ან გარე უსაფრთხოების სისტემის მოულოდნელი რღვევა, სამსახურის, ქორწინების, ფინანსური სტაბილურობის ან იმ ცხოვრებისეული ფორმის დაკარგვა, რომელზეც ადამიანი საკუთარ იდენტობას და უსაფრთხოებას ამყარებდა. ამ დროს ადამიანი თითქოს დაცლილია ძველი თავდაცვითი მექანიზმებისგან. ის ეშვება ფსიქოლოგიურ უბსრგულში. არაცნობიერი ემოციური მოთხოვნილებების და დაუმუშავებელი ტკივილის ყველაზე ღრმა შრეებში. ევოლუციურ ასტროლოგიაში ამ მდგომარეობას შეგვიძლია პლუტონის ქვესკნელი უწოდოთ. ეს არის შინაგანი სივრცე, სადაც ადამიანი ეჯახება უძლურების, გაუცხოვების, შიშის და კონტროლის დაკარგვის ინტენსიურ განცდას. თითქოს ცხოვრება აღარ ემორჩილება ძველ წესებს. ის, რაც ადრე გვიცავდა, აღარ მუშაობს. ის, რაზეც ადრე ვეყრდნობოდით, იშლება და სწორედ ამ დაშლის შუაგულში იწყება პლუტონური ალქიმია. ძველი იდენტობის სიკვდილი და სულის უფრო აუთენტური ფორმით ხელახლა დაბადება. პიროვნული რეალობის ასეთი ძლიერი კოლაფსი ხშირად არის შედეგი იმ ხანგრძლივი წინააღმდეგობისა, როდესაც სული საკუთარ ევოლუციურ ზეწოლას უწევს. თუმცა კრიზისი არ უნდა გავიგოთ როგორც კოსმიური სასჯელი. უფრო ღრმად, ის არის შემზღუდველი ილუზიების ჩამოშლის პროცესი. მტკივნეული, მაგრამ გამანთავისუფლებელი გაშიშვლება იმისა, რაც აღარ შეესაბამება სულის ნამდვილ მიმართულებას. ტკივილი ადამიანს აიძულებს შეჩერდეს და საკუთარ ცხოვრებას ახალი თვალით შეხედოს. ის იწყებს კითხვების დასმას. როგორ ავაშენე ჩემი რეალობა? რატომ ავირჩია ეს ურთიერთობები, ეს როლები, ეს უსაფრთხოების ფორმები? რა არაცნობიერი შიში, მოთხოვნილება ან ძველი მეხსიერება მართავდა ჩემს გადაწყვეტილებებს? სწორედ ამ თვით გამოკვლევის პროცესში იწყება ფარული მოტივების დღის სინათლეზე გამოტანა. განკურნებისთვის აუცილებელია პერსპექტივის შეცვლა. ადამიანების უმეტესობა ცხოვრებას ფრაგმენტულად უყურებს. ისინი ფოკუსირდებიან ცალკეულ მოვლენებზე, ტრავმებზე, დანაკარგზე, ღალატზე, მარცხზე და ცდილობენ ამ ფრაგმენტებიდან ააწყონ საკუთარი ცხოვრების მთლიანი ისტორია. ეს არის დედუქციური ხედვა, ნაწილებიდან მთლიანობისკენ სვლა. მაგრამ ევოლუციური ასტროლოგია გვთავაზობს საპირისპირო მოძრაობას. ჯერ უნდა დავინახოთ მთლიანობა, სულის ფართო მოგზაურობა, მისი კარმული წარსული, ევოლუციური მიზანი და შინაგანი განვითარების მიმართულება. მხოლოდ ამის შემდეგ იწყებენ ცალკეული მოვლენების საკუთარი ნამდვილი ფუნქციის გამოვლენას. ეს არის ინდუქციური ხედვა, მთლიანობიდან კონკრეტული გამოცდილებების გააზრება. როდესაც ამ უფრო ფართო პერსპექტივაში შევდივართ, ნელ-ნელა ვწყვეტ საკუთარი თავის დანახვას მხოლოდ როგორც გარე დარტყმების მსხვერპლის. ჩვენ ვიწყებთ გაცნობიერებას, რომ ბევრი გარე კრიზისი სინამდვილეში შინაგანი აუცილებლობის სიმბოლური გამოხატულებაა. ცხოვრება გარედან გვიჩვენებს იმას, რაც შიგნით უკვე დიდი ხანია ითხოვდა დანახვას, შეცნობას და გარდაქმნას. ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი, რაც გვემართება, ჩვენი ბრალია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ხელშია პასუხი. როგორ გავიგებთ ამ გამოცდილებას, როგორ შევხვდებით მას და როგორ გადავაქცევთ მას ცნობიერების ზრდის კარიბჭედ. ამ გაცნობიერებით უფსკულიდან ამოსვლისას ადამიანი თითქოს ხელახლა იბადება. ის აღარ არის იგივე, ვინც კრიზისში შევიდა. მასში ჩნდება უფრო ღრმა, შინაგანი სიმშვიდე, თავმდაბლობა და ცხოვრებისეული მიზნის მკაფიო განცდა. ძველი იდენტობა დაიშალა, მაგრამ მის ადგილას იბადება უფრო აუთენტური, უფრო ფხიზელი და უფრო თავისუფალი მე. ამ მოგზაურობის საბოლოო მიმართულება გამარტივებაა. ეს არის ეგოს ძველი, გონებრივი და ემოციური ბარიერების დაშლა, რათა ადამიანმა შეძლოს უფრო შეგნებული, სუფთა და მიზანმიმართული კავშირი ღმერთთან. როდესაც ვწყვეტ ჩვენი ევოლუციის წინააღმდეგ კაშხლების აშენებას და ვიწყებთ შინაგან დინებაზე მინდობას, ტრანსფორმაცია აღარ მოდის როგორც განადგურება. ის ხდება შინ დაბრუნება, საკუთარი თავის ყველაზე ღრმა, ნამდვილ და ცოცხალ არსთან. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.